დღეს 9 ოქტომბერია და როგორც ყველა ჩემს წინა საარჩევნო მიტინგზე ვამბობდი 8 ოქტომბერი ვთხარი რომ ეს არის ჩვენი გამარჯვების დასაწყისი და მართლაც დასაწყისი აღმოჩნდა იმიტომ რომ ბრძოლა ჯერ არ დამთავრებულა მე პირნათლად მოვიგე ზუგდიდის მუნიციპალიტეტი და მოდიოდა უკვე 8 საათის მერე პირველი შედეგები ძალიან ასეთი დამაჯერებული გამარჯვება იყო ყველა ოლქზე უბანში თუნდაც ინგირში საიდანაც არის ედის ერთოლო რაია აი აქ 46-ე უბნის ოქმი მაქვს წარდგენილი სადაც სამივე ფურცელზე ერთხელ 5-ით, ერთხელ 20-ით და ერთხელ 50 ხმით ვიგებ და ეს არის ის ჩემი მოწინააღმდეგე საკუთარი სოფელი და ეს უკვე მე მგონი ცხადია რომ ეს მეტყველებს იმაზე რომ სხვა სოფლებშიც ნამდვილად არ გაგვიჭირდებოდა გამარჯვება. მე ნამდვილად ძალიან აღშფოთებული ვარ რაც მოხდა მთელს ქვეყანაში და განსაკუთრებით ზუგდიდში მთელი ღამის განმავლობაში როცა 8 საათი დადგა ნუ მანამდეც იყო რა თქმა უნდა ცდილობები მაგრამ ღამე და განსაკუთრებით შუა ღამე იყო დარბები იყო ყუთების გაფუჩება იყო კომისიის წევრების გაქცევა გაქრობა და ამის შედეგად ძალიან ბევრი ჩვენი ბულეტენი ბათილად ცნეს და 3 უბანი საერთოდ არ ცნეს, ანუ იქ უნდა ჩაიშალა, ასე თქვათ, შედეგები. მე არანაირად არ ვეგუები ამ ამბავს, ამ შედეგს, მინდა მე მოვედი აქ რომ მეთქვა ჩემი ამომრჩევლებისთვის ძალიან დიდი მადლობა ამ უზარმაზარი ნდობისათვის და მე ნამდვილად არ გიღალატებ და თქვენს ხმებს დავიწავ ბოლომდე რომ ღირსეულად გამარჯვებულად შევედით პარლამენტში მაგრამ არა ამ პირობებში არა იმ პირობებში როცა მთელი ქვეყნის მასშტაბით ძალიან სამარცხვინოთ ცეისკო აგვიანებს შედეგებს, რაღაცა უჭირს, ვერ თვლიან, ვერ დათანხმდებიან, უბრალოდ ყველანაირად ჩანს, რომ ეს არის თამაში, ეს არის გაყალბების ძალიან დიდი მასშტაბის დაფიქსირება უკვე და მე იმედი მაქვს და დღეს ამიტომაც თბილისში მეჩქარება უკვე რომ დამკვირვებლებსაც და დიპლომატიურ კორპუსაცაც და სხვა პარტიებსაც გავესაუბრო პროდასავლურ პარტიებს გულისხმობ რომ ეს ნამდვილად დაუშვებელია და მე როგორც პარტიის ერთ-ერთი ლიდერი და ასევე როგორც ამ ოლქის 66 და 77 ოლქის გამარჯვებული მაჟორიტარი მექნება ზუსტად ის ცონა და ის motivatsiya da zurgi ჩემი ამომრჩევლებისაგან რომ ეს გავაკეთო და ეს მივიყვანო ბოლომდე ყველანაირ პირობებში მე ნამდვილად ჩემს ამომრჩევლებს ზუგდიდის მუნიციპალიტეტში არ დავტოვებ და მინდა რომ არ მოგიცევდეს მეორეჯერ მისვლა ანუ საარჩევნო უბანზე თქვენ უკვე გამოხატეთ თქვენ ეს დაფიქსირდა კიდევაც და ყველანაირად შევეცდები რომ ეს შედეგები ცნონ. არ არის კიდევ გვიან, ცესკოს კიდე აქვს შანსი რომ გამოასწოროს სიტუაცია, ჯერ ბოლომდე არ არის გამოქვეყნებული შედეგები და მე დიდი იმედი მაქვს რომ მოდიან გონზე მიხვდებიან რომ ეს არის დაუშვებელი შეცდომა და ეს არის დემოკრატიის დაცინვა და ნამდვილად შეუძლიათ კიდე გამოსწორება თუ არა და ამას ნამდვილად ამას არ ქვია ჩვენი ეს უკვე პროტესტი არ არის ეს უკვე მათი
პირობებიდან გამომდინარე ძალიან დიდი ტალღა შეიქმნება დღევანდელი თავრობის წინააღმდეგ და ამას სამწუხაროდ მე ვერ გავაჩერებ.